13 საათი 43 წუთი შესრულდა ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლობას სრულიად საქართველოში შუადღე მშვიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ გულწრფელ სალამს გიგზავნით ჩემი გულწრფელი ფერადი სტუდიიდან გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში რომლის სპონსორი ტრადიციისამებრ გახლავთ სკაიტელი რაც შემეხება მეგა ახლა ვართ ნანა რომელიც სისტემატურად ყოველდღიურად იღწვის მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტის შესახებ გიამბოთ ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიებები ესე რომ ვთქვათ მოვიტანოთ თქვენამდე და ბევრი ნიჭიერი ახალი სახე გაგაცნოთ. გადაცემის პრინციპი ამჯერადაც დარღვევის გარეშე მიმდინარეობს და დღეს საინტერესო პროგრამის შესახებ ვისაუბრებთ და გადაცემის სტუმარი მინდა წარმოგიდგინოთ და გააგაცნოთ ბატონი აპოლონ ძაგნიძე, ბავშვთა ნევროლოგი და აქვე გეტყვით თემა თუ რა თემის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ. თუ თქვენს პატარას ძვირფასო ტელემაყურებლებო, მშობლებო, დედებო, მამებო, მეტყველების უნარი დარღვეული აქვს. უჭირს მეტყველება და ზოგადად სხვადასხვა მენტალურ პრობლემებს აწყდებით ხოლმე. ძალიან საინტერესო პროგრამა მოქმედებს ქუთაისში და უფრო კონკრეტულად რომელ მენტალურ პრობლემებს გულისხმობთ და რას მოიცავს ეს უკანასკნელი გადაცემის სტუმარი ბატონი აპოლონი ისაუბრებს უფრო კონკრეტულად შუადღე მშვიდობისა. დიდი მადლობა რომ ბრძანდებით ჩვენთან ერთად პირველად ხართ გადაცემაში და იმეც დავიტოვებ რომ შემდგომშიც გაგიჩნდებათ სრული სხვა საინტერესო პრობლემატურ თემებზე ვისაუბროთ და ადამიანებს გაუიოლოთ ეს რა ვთქვათ ყოფილი. მადლობა რომ მომიწვიეთ ძალიან კეთილ საქმეს ვაკეთებთ იმით რომ მიგვაქვს ის ინფორმაცია თუ ეს ამ ახალი პროგრამის გარშემო და შესახებ და მარტივად გაგაცნობთ ამ პროგრამის არსს, ამ პროგრამის დადებით მხარეებს. ეს პროგრამა არ არის დიდი ხანი, რაც ამოქმედდა, ფაქტიურად 2-3 თვეა, რაც მოქმედებს ბომონდის ეგიდით. ეს არის უფასო პროგრამა, რომელიც მოიცავს ადრეულ მონიტორინგს, დარღვევების ადრეულ მონიტორინგსა და სკრინინგს, კერძოდ მენტალური კუთხით, ბავშვების მენტალური განვითარების და მენტალური განვითარების შეფერხების სკრინინგს დასავლეთ საქართველოში. რაზე უნდა გაამახვილო, კონკრეტულად რაზე უნდა გაამახვილო მშობლებმა ყურადღება, ზოგადად რას უნდა მიაქციონ ყურადღება, რომ ეს ისეთ პრობლემების წინაშე არ დავდგეთ, შეუქცევადი, ფაქტიურად შეუქცევადი პრობლემების წინაშე რომ არ დავდგეთ. ფაქტიურად ბავშვი როცა არის 2 წლის, ვერ მეტყველებს, ვერ ამბობს 2 სიტყვას გადამულს ერთად, არ იცის სიტყვათა ის მნიშვნელობები, რომლებიც ფაქტიურად ყოფითი ცხოვრების დროს ვიყენებთ ხშირად და აუცილებლად უნდა იცოდეს 200-250 სიტყვამდე, უკვე საუბრობთ მეტყველების განვითარების შეფერხებაზე. მაგრამ გაცილებით კეთილსაიმედოა პროგნოზი მაშინ, როცა იზოლირებულად გვაქვს ეს მეტყველების განვითარების შეფერხება და სხვა კოგნიტიური შესაძლებლობები, ურთიერთობა, აღქმა, ანალიზის უნარი, ადაპტაცია, პიროვნებათა შორის ურთიერთობა და ასე შემდეგ გვაქვს ნორმის ფარგლებში. მაგ დროს საუბრობთ ფუნქციონალურ დარღვევებზე, შეიძლება ადგილი კონდეს მოტოროლალიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, დისლალიას და ასე შემდეგ, გენეტიკურ განწყობას, დისლალიას, მოტოროლალიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ გაგიმარტოთ. მოტოროლალია არის ის ფუნქციური დარღვევა, როცა ტვინის ის უბანი, რომელიც უზრუნველყოფს მეტყველებას, ვერ ასრულებს მასზე დაფუძნებულ ფუნქციას. დისლალია არის ის მოვლენა, როცა ბავშვის პირის ღრუს თანწყობა არის დარღვეული, რაიმე სახით არის შეფერხებული ამ ბგერების თანწყობა და ამის ხარჯზე ხდება მეტყველების განვითარების შეფერხება. ვისაუბროთ უფრო რთულ საკითხებზე, როცა ამ მეტყველების განვითარების შეფერხებას ახლავს თან კოგნიტიური დარღვევებიც, ურთიერთობის პრობლემა, ადაპტაციის პრობლემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს აუცილებლად უნდა იყოს ჩართულობა როგორც ნევროლოგის, ისე ფსიქონევროლოგის, რომლის უფასოდ მიღების საშუალება აქვს ფაქტიურად დასავლეთ საქართველოში მცხოვრებ მოსახლეობას და რა თქმა უნდა გამოიყენოს. მოხდება სკრინინგი, შეფასება ამ პროგრამის გარშემო ვისაუბროთ ახლა ჩვენ. მოხდება შეფასება ნევროლოგის, ფსიქონევროლოგის მიერ. შეფასების შემდეგ კვლევების აუცილებლობის საკითხი დგება და იმ კვლევებსაც ვასრულებთ ბომონდის ბაზაზე, რომელი კვლევებიც შედის ამ პროგრამის პირველადი მონიტორინგის და სკრინინგის ფარგლებში. და რაც შეეხება სტატისტიკას, პროგრამის, ესე რომ ვთქვათ, სახელმწიფოსმერი პროგრამის მოწოდება ნებისმიერი ადამიანისთვის ხომ არ განაპირობა იმან, რომ სტატისტიკა გვაქვს. სტატისტიკა საკმაოდ სავალალო გვაქვს ტექნოლოგიურ პროგრესთან, ფაქტობრივად პირდაპირ პროპორციულია ტექნოლოგიური პროგრესის, პირდაპირ პროპორციულია ის პრობლემები, რომელ პრობლემებზეც ვისაუბრებთ, ანუ ეს მენტალური განვითარების თემები და ძალიან ხშირია მეტყველების განვითარების შეფერხება, რომელსაც ფაქტობრივად ჩვენს მშობლებიც და გარემოც ხელს უწყობს ამ პროცესს,
რომ უფრო ჭარბად და უფრო ფართოდ გამოვლინდეს. ფაქტიურად იგივე კომპიუტერი, იგივე ტელეფონი, იგივე ტელევიზორი და ასე შემდეგ ბავშვის შექცევა და ბავშვის გამიჯვნა რეალური სამყაროდან და თავისი პატარა სამყაროს ჩამოყალიბება, რომლიდანაც ფაქტიურად მე რიგ შემთხვევებში გვიჭირს გამოსვლა და გამოყვანა ბავშვის და ფაქტიურად ამ ადრეული ინფანტილურ აუტიზმზე გვაქვს საუბარი და მასთან მომიჯნავე ესეთ პერვაზიულ, ანუ ქცევითი დარღვევებით მიმდინარე პროცესებზე გვაქვს საუბარი, როცა ირღვევა უკვე ურთიერთობა, ადაპტაცია სოციუმში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მეტყველების განვითარება ზოგადად გონივრული განვითარებასთან პირდაპირ კავშირშია თუ რა თქმა უნდა პირდაპირ კავშირშია, იმიტომ რომ ბავშვი ვეღარ ითვისებს ამ ანუ ინტელექტი ვერ ვითარ, კოგნიტიური შესაძლებლობები ვერ ვითარდება ისე როგორც საჭიროა. მეტყველების განვითარება პირდაპირ პროპორციულად მეტყველებს, რა თქმა უნდა, უკვე ბავშვის ნევროტულობაზეც მოქმედებს, ბავშვის დამოკიდებულება გარემოსთან არის სხვა, წარმოიდგინეთ ბავშვი გარემოში, თანატოლებში, როცა ყველა საუბრობს და ეს ბავშვი ვერ საუბრობს, მარტო ვერ გამოთქვამს იმ თავის ჩამოყალიბებულ აზრებს, ვერ ამბობს და ჯაჭვური რეაქცია ერთვება ამას შემდეგი პრობლემები, ნევროტულობა, ტიკები, გაღიზიანებადობა, ძილის დარღვევები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვერბალური ინტელექტის არქონა ნიშნავს ტოტალურად ინტელექტის განვითარების შეფერხებას. ასევე საგულისხმო, როდესაც ბავშვების მიმართ საუბრობთ, მათ მშობლებზე რას ვატყუთ? ზოგადად მშობლების ინფორმირებულობა რამდენად მაღალი ამ შემთხვევაში, რამდენად უნდა შეეძლოს და ხელეწიფებოდეს მშობელს დაუგეგმოს ბავშვი დღეს სწორად, გადაუნაწილოს დროები, უარი ათქმევინოს კომპიუტერზე და დააძალოს თუნდაც ქვიშაში ითამაშოს. ამ შემთხვევაში რას უნდა მიაქციოს მშობელმა ყურადღება? პირველი ნიშნები. აუცილებლად უნდა დავიხარჯოთ ჩვენ მშობლები, მე მშობელი ვარ და ამიტომ გეტყვით, რომ აუცილებლად უნდა დავიხარჯოთ. ალბათ მეც ვერ ვატარებ იმდენ დროს ჩემთან რამდენიც საჭიროა, მაგრამ აუცილებელია, რათა თვითონ მშობელმა დროულად გაიგოს ამ პრობლემის შესახებ და დროულად იყოს ინფორმირებული. ერთი სიტყვა ლიპიჩანია, როგორც უსები იზღვრიან, ანუ ერთეული ბგერების წარმოქმნა მშობლისთვის უკვე სასიამოვნოა, უკვე გონია, რომ ბავშვი მეტყველებს, მაგრამ ამ დროს ეს არის ერთეული სიტყვები და არ მეტყველებს. 2 წლის ასაკამდე მიღწეული ბავშვი, რომელიც ვერ აბავს ორ სიტყვას, ორ-სამ სიტყვას ერთმანეთს, უკვე განგაშის ნიშანია იმისა, რომ ხომ არ გვაქვს რაიმე კიდევ ამასთან მიმული პრობლემა და ხო არ არის დაჩაგრული კიდე რომელიმე კოგნიტიური თვისება ჩვენი, ანუ ურთიერთობა, აღქმა, ანალიზის უნარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან კარგი პროგრამა მოქმედებს სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში, როცა მშობლებს, დედებს განსაკუთრებით მიდით მესიჯების სახით ბავშვის განვითარების ეტაპები. ანუ როდის უნდა დაჯდეს ბავშვი, როდის უნდა გაიაროს, როდის უნდა თქვას ერთი სიტყვა, როდის უნდა გაარჩიოს ფერი, როდის უნდა ააწყოს კუბები ერთმანეთზე დადებით და რამდენი კუბი და ასე შემდეგ. ეს ინფორმაციები მიდით თუ დარეგისტრირებული არიან და მე მგონი ყველა სამშობიარო სახლი ინფორმაციას როგორ უნდა დარეგისტრირონ, ყველა სამშობიარო სახლში ხდება ნომრის ჩაწერა და ნომრის მიბმა ინფორმაციის განლაგებაზე ეს არ არის პრობლემა, ყველა თვითონ სამშობიარო სახლებში აკეთებენ ამას. და ძალიან კარგ საქმეს აკეთებს თქვენი გადაცემა ეს პროგრამის მიტანა რომ მოხდა ამ პროგრამის არსებობის გაგების კუთხით, რომ ფაქტიურად მოსახლეობამ გაიგოს ეს პროგრამა არსებობს, მუშაობთ ამ პროგრამის გარშემო და ამ პრობლემის გარშემო და იმის გამო რომ დაუშვათ მშობელს თანხა არ აქვს და ვერ წავიდა იქ და ამის გამო არ შევბოჭოთ და დროულად მოხდეს იდენტიფიკაცია, დროულად მოხდეს განიჯნა სხვა ავთვისებიანი პროცესებისგან და დროული ჩართულობა დროულ შედეგს გამოიღებს აუცილებლად და დამერწმუნეთ უფრო კარგი მომავალი ექნება ჩვენ ქვეყანას თუ ინტელექტუალურად სრულფასოვანი მოსახლეობა კურნალობაზე და ეფექტურობაზე ცოტათი მოგვიანებით, ანუ თუ კი აი ამ ნიშნებს აღმოაჩენს მშობელი, იმ შემთხვევაში ვის უნდა მიმართოს სპეციალისტი გითხარით ამ შემთხვევაში? ნევროლოგი, ფსიქონევროლოგი, ბავშვთა ნევროლოგი და ფსიქონევროლოგს უნდა მიმართოს ამ შემთხვევაში. ფსიქონევროლოგი და ბავშვთა ნევროლოგი ახდენს იდენტიფიკაციას პრობლემისას, გამიჯნას სხვა პრობლემებისგან, გაცილებით ავთვისებიანი და გაცილებით ცუდი და სათანადო რეაგირება.
მკურნალობას რაც შეეხება, მეთოდური მკურნალობა არის ძირითადად, მედიკამენტოზური მკურნალობას ვიყენებთ იშვიათ შემთხვევებში, როცა აღმოჩენილი არის ის პრობლემები, რომელსაც მართლა ჭირდება მედიკამენტოზური მკურნალობა. კვლევები დაიდო ახლა ეპილეპტიფორმულ აქტივობასთან ასოცირებული ქცევის დარღვევა და მეტყველების განვითარების შეფერხება. ანუ რას ნიშნავს ეს? ფაქტიურად ბავშვს არ აქვს შეტევები, ბავშვი არ კარგავს გონებას, არ აქვს გონების კარგვა, მაგრამ ელექტროენცეფალოგრაფიულ კვლევაზე ვნახულობთ იმ პათოლოგიურ ნიშნებს, თუ პიკებს რაც არის პათოლოგიურ ნიშნებს. ამ შემთხვევაში ეს ეპილეპტიური აქტივობა კაკრას განაპირობებს იმ დარღვევებს, რომელზეც ვილაპარაკეთ. მეტყველების განვითარების შეფერხება, ქცევის დარღვევები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რომელსაც მართლა ჭირდება მედიკამენტოზური მკურნალობა. შეიძლება მშობლებმა არ იცის, რომ ხშირად მათი მეტყველება და საქციელი ბავშვებისთვის არის, ესე რომ ვთქვათ, სანიმუშო და ხშირად განაპირობებს, რამდენად კარგად მეტყველებს მშობელი, ბავშვი შეიძლება იყოს მსგავსი. რომ სწორად უნდა ვიმეტყველოთ. დიდებმა მაინც რომ პატარებს ვასწავლოთ. მშობლებს რჩევები, რა რჩევებს მისცემთ მშობლებს? ესაუბრონ გამართულად თავის შვილებს ენის მოჩლექვის გარეშე მოზრდილი ელექტორატი ოჯახში იყოს ერთ მხარეს და ფაქტიურად არ წაუხალისოს ის აგზავლები, რომელსაც ფაქტიურად ხშირად ვახალისებთ ხოლმე. დედის მიცემულ შემთხვევაზე მე წავახალისებ ხოლმე ბავშვს, რომ მინდა რომ მისი გული მომიგო, მაგრამ ეს ცუდი პრეცედენტია, რომელიც იწვევს მე ქცევის დარღვევას და ორმაგი სტანდარტის ჩამოყალიბებას ბავშვში. ასე რომ გამართული საუბარი და ფაქტიურად ამ პრობლემის ხედვა და ამ პრობლემის აღქმა და ამ პრობლემაზე რეაგირება ფაქტიურად, ხო? დროული დიაგნოსტიკის მნიშვნელობაზე უკვე ვისაუბრეთ, შედეგებით დადებითია და მოდით გითხარით, რამდენად რთულია მკურნალობა და რამდენად ხანგრძლივია ეს პროცესი? საკმაოდ რთულია და საკმაოდ რთულად ექვემდებარება. იქიდან გამომდინარე, რა პროცესებთან გვაქვს საქმე. თუ იზოლირებულად მარტო მეტყველება არის დარტყმის ქვეშ და მარტო მეტყველებაში გვიჭირს, ეს მეტყველება რა თქმა უნდა 3-4 წლის ასაკისთვის, რა თქმა უნდა ლაგდება, იქ ლოგოპედის ჩართულობა იქნება ფსიქონევროლოგის თუ ასე შემდეგ, თუ თავისით მაინც კომპლექსური, რა თქმა უნდა, მაინც ლაგდება, მაგრამ თუ ამ ყველაფერს ახლავს კიდე ის კოგნიტიური შესაძლებლობების დეფიციტი, როგორც ურთიერთობა, აღქმა, ანალიზი, აი ამ შემთხვევაში კი კომბინირებული ჩარევა ჭირდება და მართლა რთულად ექვემდებარებიან ესეთი ბავშვებს და უამრავი დაწესებულებაა გახსნილი ამ ბავშვების ქცევების მოსაწესრიგებლად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ღია-კარი, ხიდი, ინკლუზიური ცენტრები უამრავი არის გახსნილი და ძალიან მნიშვნელოვანია დიაგნოსტირება ზუსტი. ანუ პერვაზიული დარღვევა გასაგებია, რომ გვაქვს მეტყველების შეფერხება, გვაქვს დარღვევა ქცევაში, მაგრამ რა უდევს საფუძვლად და რა არის დიაგნოზი, ზუსტი დიაგნოზი ამ პრობლემების. რთულია ზოგადად ზუსტი დიაგნოზი. რა თქმა უნდა, რთულია დიფერენცირება, რომელსაც ჭირდება კვლევები, რომელსაც ჭირდება გამიჯვნა ერთმანეთთან თუ რა კონკრეტულ შემთხვევასთან გვაქვს საქმე. ჩვენ ვბრძანეთ, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ მეტყველების უნარის დარღვევა შეიძლება ახლდეს თან გენეტიკური ფაქტორი. რამდენად ხშირია, როდესაც ეს ყველაფერი გენეტიკით გადაეცემა შთამომავლობას? გენეტიკური განწყობა, სავარაუდოდ და არა ფაქტორი, არ არის იდენტიფიცირებული კონკრეტული გენი, რომელიც განაპირობებს კონკრეტულად მეტყველებას, მაგრამ თვითონ დაკვირვება და პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ ეს გენეტიკური ფაქტორი ფაქტიურად წამყვანია და ინტელექტის კოეფიციენტი, რომელიც ფაქტიურად გადაეცემა და ამ ჩვენ როგორც მშობლები ჩვენ მონაპოვარს უნარებს ინტელექტს გადავცემთ ჩვენ შვილებს და ეს გრძელდება თაობიდან თაობას. ანუ თითოეულ მშობელმა უნდა იზრუნოს, რომ ინტელექტი აიმაღლოს მაქსიმალურად. რაც გადავცემთ შვილიც ზედმეტად ინტელექტუალური იყოს. რა თქმა უნდა, ეს ფაქტორიც მეტყველებს და ფაქტორიც ფაქტიურად გადამწყვეტია გენეტიკური ფაქტორი. ყველა შემთხვევაში და ყველა დაავადების შემთხვევაში ალბათ. თქვენ ასევე ბრძანეთ ის და აღნიშნეთ, რომ ტენდენცია მატებადია, სტატისტიკა საგანგაშოა და მოდით კიდევ ერთხელ შევჯერდეთ, როგორ შეიძლება აღმოიფხვრას პრობლემა. პირველ რიგში შევზღუდოთ კომპიუტერ ტექნოლოგიური ტექნიკა შევზღუდოთ ბავშვებს იმისთვის რომ არ შეიქციოს ბავშვმა თავი, მოვაცილოთ კომპიუტერს, მოვაცილოთ პლანშეტს, ტელეფონს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხშირად მსმენია რომ კომპიუტერთან არა ზის ტელეფონთან. უარესია. განსხვავება არ არსებობს, ხო, თუ უარესი არ არის? უარესია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ მოედანი არის პატარა ტელეფონში პატარა მოედნის გამო ბავშვი უფრო მეტად ძაბავს თვალის მამოძრავებელ ნერვებსა და გუგის მარეგულირებელ ნერვებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჯაჭვური რეაქცია ირთვება, რომელიც საკმაოდ არაკეთილად მოქმედებს ბავშვის
ზოგად განვითარება და ზოგად მდგომარეობა. ანუ ამაოდ ხარია ხოლმე მშობლებს, როდესაც ვერადღირებულ პლანშეტს ან ტელეფონს ჩქნიან ბავშვებს. რა თქმა უნდა. ძალიან და განსაკუთრებით მინდა ვთქვა, კრიტიკული არის 1-დან 3 წლამდე ბავშვის ფსიქიკა გარემო ფაქტორებისადმი. ამ დროს ვიღებთ სიტყვათა რაოდენობას, ამ დროს ვსწავლობ და ზოგადად 5 წლამდე ვითარდება ბავშვის ფსიქიკა. ბავშვის ფსიქიკა 5 წლამდე არის ის, როგორიც არის ცხოვრების ბოლომდე, ასე რომ ძალიან ფრთხილად უნდა მოვექცეთ 5 წლამდე ბავშვის ფსიქიკას, რომ ჩამოვაყალიბოთ ისეთი ფსიქიკურად ჯანმრთელი თაობა, რომელიც ფაქტიურად შექმნის ჯანსაღ მომავალს შემდეგ. ანუ საგულისხმო შთაბეჭდილებებიც, რომელიც შეიძლება განმაპირობებელი იყოს 4 წლის ასაკში მიღებული რაიმე, შეიძლება გაახსენდეს 18 წლის ასაკში ძალიან ცუდად იმოქმედდეს. ფაქტიურად კი არ გაახსენდეს, ვერ დაივიწყოს ცხოვრების ბოლომდე. და მოდით დავუბრუნდეთ ასევე პროგრამას, თუ აღმოჩნდა გვიყურებს ისეთი მშობელია ნახევ ჩანაწერს და გაავლებს პარალელს და აღმოაჩენს, რომ შეიძლება საკუთარ შვილში ხედავდეს მსგავს ნიუანსებს, ვის უნდა მიმართოს, სად უნდა მიმართოს პროგრამამ, როგორც ბრძანეთ და აღნიშნეთ პირველი მაისიდან ამოქმედდა, რამდენი ხანი გრძელდება პროგრამა და რამდენად ანუ სრულად უფასოა ესეც აღნიშნეთ. ეს სახელმწიფო პროგრამა კონკრეტულად, რომელზეც მე მაქვს ინფორმაცია, მოქმედებს ბომონდის ტერიტორიაზე, შეუძლიათ მიმართონ, მოგმართონ ჩვენ და ჩვენ ხელთარგმნებული ინსტრუმენტული იქნება თუ ადამიანური რესურსით დიაგნოსტიკას გავაკეთებთ, რჩევებს მივცემთ და ეს ყველაფერი ხდება სრულად უფასოდ. და კიდევ ერთხელ აღნიშნოთ და შევახსენოთ თითოეულ მშობელს, რომ ის თითოეული ნიუანსი გადამწყვეტია და დროული დიაგნოსტიკა კარგ შედეგს აძლევს, ასე რომ არ გადადონ შემდგომი დღისთვის, წამისთვის და დროისთვის. ისე კარგად ძანეთ, ვერაფერს ვერ დავამატებ. მაშინ დაგემშვიდობებით დროებით იმ იმედით, რომ კავშირდებით ერთმანეთს და ძალიან საინტერესო თემებზე, პროექტებზე ვისაუბრებთ და ავუმაღლებთ როგორც მშობლებს ცნობიერებას, ასე ვიხსნით ახალ თაობას სხვადასხვა ტიპის პრობლემებისგან. სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა, წარმატებებს გისურვებთ. თვითონ ტელემაყურებლებო, მშობლებო, დეიდებო, მამებო, თუ კი აღმოაჩინეთ, რომ თქვენს შვილს რაიმე სახის პრობლემა აქვს, შეგიძლიათ უკვე იცით, სად უნდა მიმართოთ, ვის უნდა მიმართოთ, სრულად უფასო პროგრამა, რომლის მიზანი სწორედ ის არის, რომ თქვენს ბავშვებს, ესე ვთქვათ, მოუხსნას პრობლემები, რომელიც მენტალობასთან არის დაკავშირებული, მეტყველების უნართან და უკვე ნიუანსები იცით, თუ კი გვისმენთ ყურადღებით. მოკლედ, შესრულდა სრულად საქართველოში ზედმეტად პუნქტუალურად 14 საათი, გადაცემასაც პუნქტუალურად ვასრულებ, გახდით ნანა, მუშაობდით თქვენთვის და აქვე უნდა გითხრათ, რომ დღეს საღამოს უნდა აღნიშნო 22 საათსა და 15 წუთზე შეგიძლიათ იხილოთ რეზო ჩხეიძის ქართული მხატვრული ფილმის პირველი ნაწილი, რომელსაც მშობლიურო ჩემო მიწა ეწოდება, ქართული კინო 120 წლისა, ასე რომ პოპულარიზაციისთვის ტელეკომპანია მეგა TV თავის წვლილი შეიტანს და დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ რეზო ჩხეიძის შთამომავლობას შვილებს, რომლებმაც სრულად უსასყიდლოდ დარგვთეს ნება, რომ ქართული ფილმების პოპულარიზაციას ხელი შეუწყოთ და წარმოგიდგინოთ პერიოდულად რეზო ჩხეიძის ქართული მხატვრული ფილმები. მოკლედ გახდით ნანა, მუშაობდით თქვენთვის, გადაცემის სპონსორი Sky Italia წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ და ხვალამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის. გადაცემის სტუმარი კი ბატონი აპოლონ ძაგნიძე, ბავშვთა ნევროლოგი გახდათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.